გაურკვევლობა ესე იგი. რაღაც თვით შუქშიც არის წყვდიადის. დამარცხებაში ჩანს გამარჯვება. წარსულშიც არის რაღაც დიადი, ის რაც წავა და მაინც დარჩება. ხო, ხელისკვრაშიც არის ალერსი, ვიღაც სისუსტით არის ძლიერი, უსიყვარულოდ, უსაყვარლესი, უსასღვროდ გონჯი და მშვენიერი. იქნებ არქონით რაღაც გვქონია, იქნებ ის იწვის რაც ჩვენ გვიქრება, იქნებ დუმილით დიდი ომია, ვით აჯანყება და აზვირთება. იქნებ შეცტილი როცა მღერი ხარ, შესტერს მტრობაში ნოემდურები, იქნებ ყველაზე ბედნიერი ხარ უიღბლობით და უბედურებით. სადღაც იმედად რაღაც თუ არის, ჭკრობა არ ნიშნავს მუდამ გახმობას, ვით სიყვარულზე გითხრავო არი, მან შეიძლება გითხრას თანხმობაც. იცოდე ქვეყნად რასაც მოიტა, უკვე მოტანილ ტვირთზე მსგავსება, არ არსებულის არსებობიდან იწყება მუდამ ჩვენი არსება.